სამხრეთის რაიონის სოფელი ქანდა ძირითადად ასირიელებით არის დასახლებული. სოფელში 13 ასრული მამის სახელობის ტაძარია, სადაც სახარება არამეულად ქრისტეს ენაზე იქადაგება. მე ღმერთი ვიწამე, როცა მე მივხვდი, რომ ღმერთი არსებობს, მე წავედი მონასტერში. Და მონასტერში დავიწყე ეკლესიური ცხოვრება. Da, monasterii gavercuie, rari jamnebi, rari liturgia, rari axareba, rari ziareba. Ki, dau di odi, mara mai sver, vebe rame sver, tebe, dar tu era gone, dehla rame vici. Ne ce mișe romit în scopul? Muzica suțer. Nova uțhoeli, ichi disrome, lihața soundtrack istuis. Gaudivar, galop, da amit ragaț show-ulop, da amit ise vașenep monasters. Ager meore monasters, sa-ți vașenep, sa-ți gmertis galobit, da imedi magrom, ce ai es amihteba, es ce mi imedi rom, i zucue male, așendeba, is monasterii romelic mtașia, aba meu ar monazoni. Onaz me biseni arian, vinz ai mam, treșiți hovroben, mama. Da, vinz tepșiți hovroben. Dar o mihual, da, dai nahal, ma daheul kabebs. Dar o șescheri, ma toaleb și rom, holodam, holod, sihuarul schedau, da, martla ima sa schedau, rom, martla sa cartuelul stui schiar, am terminat să pliu stui loculoben. Ho, ai sari, mă, meram o nazoni, var, mama roca, ager șenahar, mosuli televizia, meore, mesa me, ager mama, galo, sunt tema, sopliom, gaigo. Me, es monaznoba, arari monaznoba. Monazoni ari martot mqopi, monaznis guli, ghmerts unda esa ubrebodes mudmivat. Daibada kitqo, aba mashin rato akete. Imitorom morchileba makezeti. Khandashi aris mamata monasteri, romlis tsinamtsvarits mama Serafimia. Am ეკლესიაში საქართველოს ისტორიის ახალი ფურცელი გადაიშალა, რადგან 60 კულო ეკლესიის წიაღში ქრისტეს სახარება არამეულად, საქართველოში მხოლოდ ქანდაში აღასრულება. Мама Серафиმე ქანდის ტაძარში მღვდელმსახურად 2010 წელს დაინიშნა. ტაძარს აქვს სამონასტრო კომპლექსი. ქანდაში მომლოცველები სხვადასხვა ქვეყნიდან ასირიული წირვა-ლოცვის მოსასმენად ჩადიან. Გალობა არამეულ ენაზე, რომელმაც ინტერნეტში უცა დაიპყრო, Мама Серафиმეს დაწერილია, რომელიც ქართულისა და ასირიულის შერწყმით შეიქმნა. Мама Серафиმე თავის განმულ ცხოვრებასა და სირთულეებზე გვიამბობს. ცხოვრობდი ზეგანში Мама Серафиელთან, ტყეში. Და დამირეკეს. Aici, როგორი telefoni conda. Acumulatorul se șerde bun, nu-i am misi bateria. Aia se vicerdit, s-a nahevarie sultenit, timp de amșuchi comandari, hotreșe. Da, mere, el dres, nahevar dres grizzle. Da, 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 mire, că ești da, mitres rom, de deșe ni zalian sunt gomare o pașiar. Iz davar, da, da, ima smiar, kina smiar, da, gunkerti, da, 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 jilobac, da, unda mohvide. Ratma unda oporii acti piruelive, rat zgawa kete, vipikre ro albat, armeum nebian, simat les da, beurat sudatari da, droze, ciauicua, game, da, fehitat ciauidot. Da, mama se la pieli. Unici eresi pirov neba. Me ar maxos, da, ta ora, isa suliero seminarie, tu ara, mara, amas nișne lo bara, izganat lebulia, hutisa gangesmit, rat smaga supali, ačuene, zna man, erti, pateriki momihua. Romzusta te se mohta, ertert monasterši, da, perit, avida monastrida, tak zași ca si șehta, da, utra sad mi diharo, da, ager, de dam ga usot suda, to da, me, mi sa nahavat mi u divar. Da, mașină gabrindă, iscați. Da, mașină mețaval, șeni o jachida, radgan, șeni midihar. Da, iesi cu paroeli, angelozi, ti dacă nebuli, im o jachida sa fiți. Romul mas berma datova. Da, mașină beri dabrunda, iese monasteri. Da, me ar, ar gavat ghi pe chimis mi-u hedau atrom picrom de șez leba. Agar zdau i nahu de ce. Agar am nahed, gmeștma, uțeb gamuagheta de ce.
არ არის რთული. Როცა მთლიანად ღმერთს მიენდობი. Როცა მთლიანად ღმერთს მიენდობი. Ღმერთთან ყველაფერი ადვილია. ყველაზე მეტად გამიცდი, რომ ჩემს ცხოვრებაში ბევრი შეცდომა მაქვს გაკეთებული. Რასაც მე დღეს ვნანო, პირადი შეცდომები. დაწყებული ერისკაცობიდან დამთავრებული არქიმანდრიტობამდე. Ის რომ მე ჩემი მშობლები გავამწარე. Ამას ვნანო. Ის რომ ჩემი და დღეს ემიგრანტია და ლუკმა პურის საშოვნელად ჩავიდა იქ და იქ. Ვებია ქალს უვლის რომ თავის შვილს რაღაცა გამოუგზავნოს. Ამას ვდარდო. ჩემ შეცდომებს დარდოფ რა. ვდარდოფ რომ უამრავი მეგობარი ჩემი, ხო? ჩემი ჯარის ძმები. ბევრი მათგანი დღეს ცოცხალი არ არის. გონიათ რომ მამა სერაფიმე მხოლოდ და მხოლოდ გალობს და არამეულ ენაზე წირვალოცვას ატარებს, ეს არ არის ესე. მე ყოველ დღე ხდება დიდი პრობლემები, პოლემიკები, იმიტომ რომ არსებობს ასურელებში სხვადასხვა კონფესიები. Არსებობს პოლემიკა, რატო ვარ მე მართმადიდებელი და არა ვარ ასირიოქალდევის ეკლესიის, კათოლიკური ეკლესიის წარმომადგენელი, არა ვარ ასირიული აღმოსავლური ეკლესიის წარმომადგენელი. Რატო ხალხს იბირებს მართმადიდებლობისკენ? ეს ხომ ყველაფერი ხდება ამ პრესკონფერენციები ტარდება, კონფერენციები ტარდება, ჩავდივარ საზღვარ გარეთ, იქ ხვდები ასურელებს და ვესაუბრები რატო მართლმადიდებლობა და რატო არა სხვა. იმასაც ვიძახი რომ თქვენ ხართ თავისუფალი ადამიანები და თქვენ გაქვთ თქვენი თავისუფალი ნება. უბრალოდ იცოდე რომ დღესღაც ყველა ვაგებთ ღვთის წინაშე არასტორი არჩევნის გამო ან პოზიციის გამო ან ცხოვრების გამო. თუ თქვენ რა ფიქრობთ, რადგან მე მართლმადიდებელი დონ სახური ვარ და ცოდვები მაკლია, შეიძლება ყველაზე მეტი ცოდვილი მე ვიყო. ამას ცრუთამდაბლობით კი არ ვიძახი, შიგნით ხო ვიცი მე რაც ვარ. და თქვენ რა გონიათ, მომწონს ის რომ აი ხალხი, აი მე მამა სერაფიმეს ისეთი ხმა აქვს, აი ბრივი ანგ, ბიჭო, კარგად მღერი ვარ, ეს იმას არ ნიშნავს რომ მე კარგი მოძღვარი ვარ, კარგი ქრისტიანი ვარ. Thank you.